ახალმა მემარჯვენეებმა ზუგდიდში მაჟორიტარ კანდიდატად მანანა ნაჭყებია დაასახელეს. მემარჯვენეების ლიდერმა დავით გამყრელიძემ ზუგდიდის ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ ნაჭყებია პარტიაში მეგრული ფაქტორის ლობისტია. დღეს ასევე წარადგინეს მაჟორიტარი კანდიდატების სხვა ოლქებში: ხობში, კახალატარია, მარტვილში შოთა ჩახავა, აბაშაში გელათოფურია. უახლოეს მომავალში მემარჯვენეები კანდიდატებს სენაკის, ქოთის, წალენჯიხისა და ჩხოროწყუს საარჩევნო ოლქებშიც დაასახელებენ. დღესვე პარტიის ლიდერებმა საარჩევნო ფლაიერები ზუგდიდის ქუჩებში დაარიგეს. დინასტარი მონაცემებისთვის ვიცით, რომ ზუგდიდში ხელისუფლება საკმაოდ კარგი სასტატო პოზიციები აქვს, კვლევა ყოველ შემთხვევაში NDA-ს მასზე აჩვენა და სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზუგდიდში ჩვენ ძალიან მაღალი შედეგი უნდა დავდოთ და ვიბრძოლოთ გამარჯვებისთვის. ჩვენ დავაყენეთ ერთ-ერთი ლიდერი ამ პარტიისა, საკმაოდ პოპულარული, გამოკვეთილი ადამიანი, ჩემი მეგობარი მანანა ნაჭყებია. არა მარტო იმიტომ, რომ ზუგდიდი არის ამომრჩევლის რაოდენობის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეგიონი საქართველოში, არამედ თვითონ სამეგრელო სტრატეგიული დანიშნულებიდან გამომდინარე. თითოეული პარტია მართლაც თავის პრესტიჟის საქმე თვლის იმას, რომ სამეგრელოში ყავდეს კარგი დეპუტაცია, სამეგრელოში ჰქონდეს კარგი პოზიციები და ჩვენს პარტიაც მთელი ამდენი წლების განმავლობაში და ამარჩევნების წინაც ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ სამეგრელოში ჩვენ საკმაოდ კარგი პოზიციები ჰქონდეს.